არის ვერტიკალური სისტემა, ზემოდან ძანება და ჩამოდის ქვემოთან. ეს ამათ უნდათ რუსეთში ყოფნა, იმიტომ რომ ჯიბეში ევროპაში ვარდათ. მე ჩვენ წავიდა და რაზე ვერ თანხმდებით. სახში წაიყო. თვითონ იგრია. კარგი ცხოვრება ყველაზე უკეთ ჩვენი მომავლის და ჩვენი შვილებისთვის. ხო ეგრეა. ხო, აპარატები, მოსასმენი აპარატები. ჩვენ ახლა სამშობლოს არ ემსახურებით, არც ქართულ ხალხს არ ემსახურებით. ჩვენ ემსახურებით ერთ ადამიანს, მხოლოდ ერთ ადამიანს, რომელმაც მიითვისა პრესი. რომელმაც აგვართვა მომავალ, ევროპული მომავალი წაგვართვა ამ ერთმა ადამიანმა და უნდა გადავაბიჯოთ ამ ყველაფერს, ხალხო. ერთად უნდა გავაბიჯოთ ეს. ხალხის გვერდში უნდა დადგეთ თქვენ. პოლიცია ყოველთვის მნიშვნელოვან მომენტში ხალხის მხარეს მიჩნევდა ყოველ. ისტორიაში იწერება ეს ყველაფერი. ჩვენი შვილები მოგთხოვენ პასუხს ამ დღისთვის, სადიდებით იმ დროს, როცა ხალხი ირჩევდა ევროპის ნათელ მომავალს, იმიტომ ჩვენ ამას თუ დავკარგავთ, ვეღარ მეღირსებით, ძალიან დიდი ხანი ვეღარ მეღირსებით.
სერიოზული ამბავია, ეს ხალხო ეს არ არის ხუმრობა. ნაცილს ხუმნიან, ნაცილს იყრობენ, ნაცილს ველველა მოიჭრა. იქ პოლიციელები როლი იმას არაცნობენ, არაფერს უფლებას. ეს სასწრის გადაწყვეტას ხელი არ შეუშალო. აკირეთ პოლიციელებს, ამით დაუწყეთ, ამით დავასრულებ და ზერაიმ სოფენ დესინ ზუსტად და გამორეთ. არანაირი მასთან არ არის ინტერესი და არ აქვს მომავლის გაყიდვა. ჩვენი ქვეყანა ჩვენი დასაჭირი.